Ხალატო ლანა ღოღობერიძეს საერთოდ საქართველოში და მეტუმეტე სამ დარბაზში წარდგენა არ სჭირდება. ის მსოფლიოში ცნობილი რეჟისორია, ასე ვთქვათ, აღიარებული და დაფასებული თავის საქმეში ყოველთვის. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, როდესაც ადამიანი ხელოვნების სხვადასხვა სფეროში ქმნის თავისი ცხოვრების განმავლობაში ქმნის ღირებულებას და ქმნის ძალიან ღირებულ ნაწარმოებებს. ახლა მე ფილმებზე რასაგრძნობელია არ გავკადმიერდები და მე თვითონ არ ვილაპარაკებ ლანა ღოღობერიძის ფილმების შესახებ, ეს ჩემზე უკეთესად კინოცოდნეები და სპეციალისტები საუბრებენ ამაზე და ნუ ცხადია უკვე შეფასებული არის მისი ღვაწლი. რაც შეეხება ლიტერატურას და ლიტერატურულ შემოქმედებას, მე ვიტყოდი, რომელსაც ფალატო ლანას უბრალოდ კინემატოგრაფის გვერდით ეს ჩანდა როგორც გატაცება, სულაც არ აღმოჩნდა უბრალო გატაცება, ესეც ისეთი ღრმა არის და თანაბარწმუნია, მე ვიტყოდი, როგორც მისი შემოქმედება კინემატოგრაფში, კინემატოგრაფიული შემოქმედება. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანი არის საინტერესო ადამიანი ცხოვრობს ჩვენ გვერდით, მაგრამ არ უჩნდება სურვილი, რომ თავის ცხოვრება დატოვოს, კვალი დატოვოს რაღაცა ისეთი დამოკიდებულება აქვს, რომ წახვიდე, ისე არ დატოვო აქ შენი კვალი. არ უჩნდება სურვილი, რომ თავისი რეფლექსია გააკეთოს საკუთარ ცხოვრებაზე. ქალბატონმა ლანამ სრულიად საპირისპირო ამ დამოკიდებულებისა მაქსიმალურად ეცადა, რომ შემოქმედებითა დაეთვისებია გარემომცველი სინამდვილეც, საკუთარი ყოფაც და საერთოდ ადამიანის არსი, რისთვის მოდის ამ ქვეყანაზე, რისთვის ჩნდება ის, როგორც ადამიანი ამ ქვეყნად, რა მისია ჰქონდა მას და როგორ შეიძლება გამოხატოს საკუთარი თავი. იცით რა, ასეთი მრავალმხრივი შემოქმედი მე იშვიათად მეგულება ქართულ კულტურაში. თავი რომ დავანებოთ იმას, რაც ეღან მოგახსენებთ, რომ კინემატოგრაფი, ქართული კინემატოგრაფი დავალებულია თავატონ ლანასგან და მან შექმნა მთელი ეპოქა ქართულ კინემატოგრაფიაში, თვითონ ლიტერატურული ინტერესებიც არის, მისი არის ძალიან მრავალი. ეს ოქტომეული აერთიანებს ერთი თარგმანებს, საიდანაც მე მაინც მინდა დავიცხე, როგორც კოლეგამ თარგმნელმა, ასე ვთქვა, რომელიც რამდენიმე ენიდან არის თარგმნილი. ესეც უნიკალური შემთხვევა, რომ ადამიანმა იცის რა, მეტუმეტეს იმ დროში, როდესაც ვთქვათ, თავატონ ლანას აქტიურად უხდებოდა ცხოვრება და მოღვაწეობა, რამდენიმე ენა, უცხო ენა ისწავლა და ამ უცხო ენას ზე შემოქმედებითად ითვისებდა ამ უცხო ენაზე შექმნილ ლიტერატურას და არა მხოლოდ თავისთვის იტოვებდა. თარგმანი რა არის? სიხარულია უბრალოდ წაკითხვის, რაღაცას ძალიან ღრმას ან საინტერესოს კითხულობ და მერე გიჩნდება სურვილი, რომ გაუზიარო ეს, რა შეიძლება ბევრ ადამიანს, ჯერ შეიძლება შენ მეგობრებს და მერე საერთოდ აუდიტორიას. და აი ესეც, ეს ცოდნაც თქვა თავატონმა ლანამ გამოიყენა კულტურის სასარგებლოდ და არაჩვეულებრივი თარგმანებია რუსულიდან, ინგლისურიდან, უიტმეზე საერთოდ არის მონოგრაფიული ნაშრომია ცალკე წარმოდგენილი. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არამხოლოდ ვთქვათ ესე ფრაგმენტულად თარგმნის რაღაცას, არამედ თანამიმდევრულად სწავლობს ავტორს და მერე ამ ცოდნის შედეგს, უკვე თავისი ანალიზის შედეგს შემოქმედებითადაც ვიზიარებს. იცით რა, მხოლოდ აღფრთოვანება გეუფლება ადამიანს, როდესაც თვალს გადაავლებ, უბრალო თვალის გადავლებითაც კი
როცა ახლა ნამუშევარს უყურებ მთელი ცხოვრების ნამუშევარს. აქ არის ძალიან საინტერესო მოგონებები, რაც მაგონდება და როგორც მაგონდება. მოგონება საერთოდ არის მოლიკული ჟანრი არის ჩემი გაგებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანს უჩდება ხოლმე სურვილი, როცა იხსენებს თქვას ის, რაც არ ყოფილა. ან ისე თქვას, როგორც არ ყოფილა. და ძალიან მნიშვნელოვანია, ეხლა მე რასაც მკითხულობდი ჯეფარის დროზე, როდესაც ჟურნალს ხელ შოკოლადში იბეჭდებოდა ამისი ფრაგმენტები და ეხლა წინასწარ კიდე წავიკითხე, რომ ეს არის მომეჩვენა, რომ ძალიან გულწრფელი და ავთენტური მოგონებებია უფრო სწორად, რაც შეიძლება მკითხველისთვის მნიშვნელოვანი იყოს. რომ კი არ ალამაზებს მომხდარს, ვთქვათ, უბრალოდ ის როგორც ხედავდა, ისე გვიზიარებს, მაგრამ აქ არ არის შელამაზებული, არ რაღაცა დამახინჯებული ფაქტი. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორც გამოცდილება ყველასთვის, ვინც საიკითხავს, მომავალი თაობისთვის, რომლისთვისაც ეს გამოცდილება შეიძლება იყოს ხიდი, როგორ მოიქცეს გარკვეულ ცხოვრებისეულ სიტუაციებში. რასაკვირველია, მზარეცებს არავინ არ გთავაზობს და არც შემოქმედება იძლევა ამ მზარეცებს და არც ხელოვნება და არც არაფერი, მაგრამ უბრალოდ ჭკვიანი ადამიანისათვის ეს კიდევ ერთხელ არის საშუალება იმისა, რომ კარგად გააზრებული სწისი ცხოვრების მეშვეობით დაინახოს და გაიაზროს საკუთარი სინამდვილე და ცხოვრება. და არიზული ჩანაწერებია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ნიჭიერი ადამიანი, სადაც წავა რა ასპარეზზეც არ უნდა წავიდეს, ყოველთვის არის ძალიან ნიჭიერი. ახლა ქალბატონი ლანა იყო დიპლომატიურ სამსახურში და ჩვეულებრი, ასე ვთქვათ, არ არის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ რაღაცა ისეთი ნებიერი ცხოვრების ნებიერი ელჩები არ მხოლოდ სავარძელში არ ჩამჯდარა და იქ რაღაცა ესეთი დირექტივები არ გაუწია. იქაც ის დარჩა ძალიან შემოქმედებით ადამიანად და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს პარიზული შეხვედრების ციკლი და აქ ჩანს ერთი ხაზი, როგორ შეიძლება მუშაობდეს ქართული დიპლომატია. და დიპლომატია, რომ კულტურის გარეშე არ არსებობს, ესეც ამასაც თვალნაცრივ გვაჩვენებს ჩვენი აი ეს ციგნი დღევანდელი გამოცემა. მოკლედ, მე ძალიან დახარებული ვარ, მიხარია კიდევ ერთხელ ულოცავ ქალბატონ ლანას სიტყვა გამიგზავნა დიდი ბოდიში, მაგრამ არ ვიცი ეხლა ვილაპარაკო დილამდე, ალბათ მაინც ვერ გამოხატა ვინ პატივისცემას, რასაც თქვენ მიმართ გრძნობ საერთოდ ქალბატონ ლანა. ძალიან მიხარია, რომ მე მაგალითად თქვენი სახით მეგულება, მეგობარი, რომელიც უფროსია, მაგრამ რომელთანაც შემიძლია მაქსიმალურად გაცნილი ვიყო, იმიტომ რომ რაღაცა ასაკობრივ სხვას თვითონ ძალიან კულტურულად ფაქტიზად ხსნის და ხსნის, იმიტომ რომ ის დღესაც არის ძალიან ენერგიული შემოქმედებითი ადამიანი. გიგლოცავთ ამ შესანიშნავ გამოცემას, გულოცავ ქართულ საზოგადოებას და ვისურვებდი, რომ აი ისე არ ჩაევლოს ამ ციგნს, როგორც ამ ციგნებს, როგორც ბევრი რამე მიდის ხოლმე. იცით რა არის, ადამიანი ქართული კულტურა დგას პიროვნებებზე. რაღაცა შექმნის ეს ერთი ადამიანი და მერე იმისი ათვისება არ ხდება სამწუხაროდ. მე ვისურვებდი, რომ აი ქართულ საზოგადოებას მისცა იმისი ძალა ღმერთმა, მისცეს იმისი ძალა ღმერთმა, რომ ის რაც თქვენ დაგვიდებთ წინ, ჩვენ ეს გაგვიაზრებინოს და აგვეთვისებინოს შესაბამისად. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. ეხლა კიდევ და სიტყვა გადავცე ქალბატონ ლიას ტურუას, რაც უნდა იყოს დარბაზში, შევხვდით ერთმანეთს. შესაძლოა მივიღე შესანიშნავი საჩუქარი ამ ცოტა ხნის წინ
ვანას ოთხტომეული და ვიფიქრე საიდან დამეწყო კითხვა. რატომღაც ამოვარჩი ესე წერილები და ინტერვიუები და სრულიად ბრმად აი ესე ფშლიდი და გადავშალე სვეტაებაზე. ძალიან გამეხარდა რომ მე და ლანას ერთნაირად გვიყვარს ეს პოეტი და ისე კარგად იწყება ლანა ხო თარგმნა კიდეც. Да, там есть цэрили, ძალიან კარგი цэрилია. იცი, შეიძლება დაიწეროს цэрили კარგად, მაგრამ შენ მოგწონდეს ან არ მოგწონდეს პოეტი, მაგრამ აი ეს ღრმა, აი ეს შიგნიდან არ გძნობდე და არ გიყვარდეს. იწება იმით, ცოტა წელს წელს თავის თავზე როგორ უჭირს, როგორი მარტოა, როგორ შია ელემენტარულად, როგორ ძაღლები ცხოვრობს, მაგრამ სხვა ყველაფერი. აი ეს ყველაფერი არის შემოქმედება. ესე იგი, ყოველგვარ გაჭირვებას ხას უსვამს და ამ პრინციპით თუ არის ცხოვრა შემოქმედება, არაფერი დიდად არ გამოდგა. მე ლანა ლაპარაკობს იმაზე, რომ მელოდიასავით კი არ მოდის, მე ჩემი სუბიექტური სამწუხაროდ მაქვს, რომ ერთი ცნობილი კრიტიკოსი აღარ არის სამწუხარო ცოცხალი, კამათობდით ახმატოვაზე და ცვეტაევაზე და ну მე ცვეტაევა მომწონდა იმას ახმატოვი სასაცილო ესე როგორც კამათი იყო ქართულ პრესაში რომელი ლექსიჯობია ვერლიბრი თუ კონვენციური და ბოლოს იმან მითხრა რომ კი შენ უნდა გეყვარდეს ცვეტაევა იმიტომ რომ ნერვების ამშვენ ლექსებს წერ შენცო აი ასეთი გასწრა იყო და ნერვების ამშვენი თუ არ იქნება არ გამოდის ის აი დორეთ ვანა ძალიან სწორა რომ დორეთი არ მოვიდინება მელოდია არის რა თქმა უნდა ძალიან თავისი და თუ არ გაიხლიჩა და ეს ანჟამბემანი თუ არ იქნა ანჟამბემანი მაპატიეც თუ არ იქნა სვეტაევა არ იქნება მისთვის ორგანულია სრულიად მისი სულიერი წყობიდან მოდის და კიდევ მახსენდება ამ ორი წლის წინ როცა ბროცკის კულტი შემოვიდა ბროცკის დიდი ხანია მიყვარდა და მიყვარდა ძალიან ვაჩლა დიდი პოეტია მაგრამ ქართველმა კრიტიკოსებმა და ლიტერატორებმა გადაწყვიტეს რომ ანჟამბემანი თუ არ გაქვს ლექსში ესე იგი ის ლექსი არ ვარდა არაფრად და დაიწყო 80%-მა პოეტებისა ასე წერა ლექსის ეხლა სად ის რომ ნერვებს იგლეჩდა ცვეტაევა და ისე წერდა და სად შენი რამდენ ქართულ პოეტს აქვს ეს ანდრე და ქვია მესი ეს გახლეჩვა ხო აქვს ბუნებრივად მაგრამ ექსპერიმენტით ბორცითი და ნერვების გლეჯა სრულიად სხვადასხვა აი რაღაც მინდა ვთქვა და შეიძლება არ ვარ მართალი ლანა მე მგონია რომ შენ ხარ უპირველესად პოეტი და მე აქედან მოდის ის რეჟისურა ის შენი საზოგადოებრივი მოღვაწეობა ის მრავალმხრივი ნიჭი ხატვაც არ ვიცი ის ტალანტიც ლაპარაკის და გამოსვლის წერის იმიტომ რომ პირველი რაც იყო შენ შემოქმედებით ცხოვრების დასაწყისში ეს იყო უიტმენი უნდა გითხრათ რომ უიტმენი ჩემი პირველი სიყვარულიც იყო იმიტომ რომ ეს იყო პირველი იმ დროს იმ რკინის ფარტის დროს პირველი ბერლიბრი მე კი უამრავი წავიკითხე რომელიც წავიკითხე რუსულადაც და ლანას თარგმანშიც და მერე და მერე კი მივხვდი რომ ახლა ცოტა დეკლარაციულია ცოტა ზედმეტად პათეტიურია მაგრამ კარგი პოეტია ძალიან და მართლა პირველი სიყვარული იყო ჩემი კიდევ ძალიან სიამოვნებს როცა გწნობდა ამ წიგნების წაკითხვისას უფრო ვიგრძენი რაღაც შემხები წერტილები ჩვენი ისედაც გწნობდი აი ნუ ახლა პარიზთან ურთიერთობა რა თქმა უნდა ძალიან განსხვავებულია ჩვენი იმიტომ რომ ენაიცი მუშაობდი რაღაც პოლიტიკურ და საზოგადოებრივ საქმეებს აკეთებდი ძალიან მნიშვნელოვანს მაგრამ ის ციგნი ხომ შვენიერი ხარ წამოშეჭერდი მე დავწერე რაღაც ციგნი ახლა ფიქსებაზე ვინიტყვი ვინმე მთქვას მე რაშუაში ვარ პროზაიკოსი მე არ ვარ მაგრამ ძალიან ტკივნეული იყო ჩემთვის ეს ციგნი რომელსაც ქვია ბედნიერი სიჩუმე ფლობერის სიტყვებია, მაგრამ ნუ აი ეს ბედნიერი სიჩუმე იყო იმ 90-იან წლებში, როცა ერთი რამდენიმე წელი მე და ელგუჯა დავდიოდი პარიზში. და შენ, მაგრამ მე ჩემი დამოკიდებულება პარიზთან ალბათ რაღაცნაირი პლატონურია, იმიტომ რომ ენა არ ვიცი. კი, თარგმანებში ლანა ხო თარგმნა ბოდლერი, ვერლენი, ჟაკ პრევერი, აპოლინერი თარგმანში ძალიან ხშირად ვისი თარგმანიც არ უნდა წავიკითხო თუ ლექსი მომწონს ისეთი გზნობა მაქვს რომ აი ქვეტექსტი
ის ხეულს ვეხები და აი გძნობ რა არის ორიგინალში. ამ ეს რა თქმა უნდა ახლა ამის ასე დაბეჭდებით ხმარ შეიძლება რა თქმა უნდა ჰიპოთეზა თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ მაქვს ეს შეგრძნება ძალიან ხშირად. რა მინდა ვთქვა კიდე, აი სიყვარულის წიგნი ხო ცალკე ეს ისეთი დაწერილია, ისე თელი საღამო თავაუღებლად ვიჯექირავ კითხულობ. ეს ისეთი სახიფათო თემა, ძალიან ძნელია მე მგონი სიყვარულზე წერა, ინტიმური მართლა ისეთი თემა და აი თითქოს გადიხარ ბეწვის ხიზე და ერთი თუ თვალი ამ ფეხი გადაკიცდა, ბანალობაში გადავარდები მაშინვე. აი ერთი არ არის ესეთი გადაცდენა ლანას და დიდი სიამოვნებით წავიკითხე. ის წერს ნუ იმ ადამიანებზე, ვისაც უყვარდა, ვინც თვითონ უყვარდა და ჩემმა თაობამაც მშვენივრად იცის ეს ხალხი, უმცროსებმა შეიძლება არა, აღარ და ძალიან მოგწონდა ჩვენც ისინი ყველანი. მე კიდევ ძალიან ჩემია აი პიონერთა ეგრეთ წოდებულ პიონერთა სასახლეზე როცა მე მგონი ჩემი თაობის მერე შეწყდა აი ის არაჩვეულებრივი ურთიერთობა. აი ფრანგები ხომ ეძახდნენ გამოგონილ სამყაროს პილოს ძვლის კოშკს, შემოქმედს არ შეიძლება გარდა თავისი სამშობლოსი გამოგონილი სამშობლო არ ქონდეს, როგორც გალაქტიონი ამბობდა, რომ სხვა სამშობლო არ გამაჩნია, რომელიც თოვლია ჩემი სამშობლო. რატომ? მაგრამ ასე იყო. პარიზი ჩემთვის იყო აი ეს ფილოსოფიის კოშკი, რა თქმა უნდა, ჩემი ქალაქის მერე და მახსენდებოდა ძალიან საინტერესო ცოტა პატაჟური ის ქონდა პავლუიაშვილს თავის დროზე მანიფესტი ქართველი სიმბოლისტების, რომელიც მოდიოდა ფრანგებისგან, რომ თბილისის მერე უწმინდესი ქვეყანა არის პარიზი, სადაც გიჟური გატაცებით და ჯამბაზობენ ჩვენი ლოთი ძმები, ვერლენი და ბოდლერი და მან არმე სიტყვისთვის საიდუმლო და ასე შემდეგ. და პიონერთა სასახლე ძალბად აი ეს თავშესაფარი და ნავსაყუდელი იყო ჩვენთვის. ერთმანეთს ლექსებს უკითხავდით, ვისხედით ჩვენ საკუთარ სხვისას, ბედნიერება იყო, ყოფა მძიმე იყო და გაჭირვებული საკმაოდ. ეხა მინდა ვთქვა მე მართლა როგორც გიორგი ბალუჯანიძემ არ ვარ სპეციალისტი, მე მიყვარ შენი ფილმები, მაგრამ განსაკუთრებით არა მარტო ქართულ კინემატოგრაფში, საერთოდ მსოფლიო კინემატოგრაფში თავადის ქალი მაია. აი გიშდები ამ ფილმს, ეს ფილმი ჩემთვის ლექსივით არის, ეს არის ბედნიერი მიგნება, როგორც სიტყვას მიაგნებ და იცი რომ ბედნიერი მიგნება გაქვს. ალბათ ლიანა ასათიანის გარდა ვერ შეასრულებდა ესეც მოძებნილია და გარდა ამისა თვით ფოლკნერი ამბობდა რომ ლიტერატურული შემოქმედების ყველაზე სრულყოფილი ფორმა არის ლექსი და არ გამოუვიდა აი გენიალურ წერას ლექსი არ გამოუვიდა და რომანებში რეფრენები ჰქონდა და აახლოებდა ეტყო აი ეს ფილმი ჩემთვის ლექსია როდესაც ორი სტიქია ბუნების სტიქია ზღვა და ადამიანის სტიქია იმიტომ რომ თავადის ქალი მაია ჩვეულებრივი ქალი კი არის მისი სიცოცხლე არის სიყვარული როცა იგრძნობს რომ ეს სიყვარული თავდება და რაღაც გარკვეული ასაკი მოემატა ის ქალი არ არის რომ დაჯდეს სახში კეროს ქარგოს რაღაც საჭმელი აკეთოს წლების მერე დაწვეს ლოგინში და მშვიდად მოკვდეს გამორიცხულია ის მეტი ზღვასთან რომელიც მას უტოლდება მხოლოდ იმიტომ რომ ორივე სტიქია ის ის ზღვაში და ზღვა აღელვებული აი ამ თავის სამკაულებს რომლებიც სიმბოლოებია მისი სიყვარულების იმიტომ ერთი ერთმა ჩუკას შეყვარებულმა მეორემ მესამემ და უკვე რო აღარ არის გონია რომ მაინც გონია რომ შეიძლება მოიგოს ეს შეჯახება ეს ომი მაგრამ არ გამოსდის არაფერი და ბოლოს რა თქმა უნდა თავს იკლავს ეს ხარმოკლე ესთეტიკა მყოფითმა არ გამართლა ზღვასთან არ გამოუვიდა არაფერი და ასეთი მაგარი კადრი აი ბოლოს რო ის გადაბრუნებული სახერო ჩანს. აი არ ვიცი, ნუ გიშდები, ძალიან მომწონს და ეს ლექსია კიდე, იმიტომ რომ ის როგორი მიგნებული აი ეს მეგრული სიმღერა სევდიანი გაწელილი მთელი ფილმი და კულმინაციაში განსაკუთრებით, არ ვიცი, ეს კათარსისიც არის და ყველაფერიც. ძალიან მნიშვნელოვანი ფილმია ჩემთვის. ძალიან საინტერესოა ფრანგი მე განსაკუთრებით ხარც უსვა, იმიტომ რომ სხვა პოეტებიც არის ნათარგმნი, ფრანგი პოეტების ბოდლერის და ვერლენის, რომლებიც ბევრჯერ მაქვს წაკითხული და მგონია რომ მგონია წერა მიყვარს და ახლა ვიცი ცოტა ხმამაღლა რა თქვა. ამას ხომ აკეთებდა და
აი სულ ვფიქრობ იმაზე რომ რა გაჭირვებულები ისინი როგორც შედაევანგობდა გაჭირვებულები გაუბედურებულები მარტოხელები რაღაც მაგრამ აი ლიტერატურული ფუფუნება ქონდა ვერლენი რომ ამბობდა რომ მუსიკა ნიუანსები ელფერების სხვა დანარჩენი არის ლიტერატურა თუ განებივრებული არ ხარ და არ გაქვს ფუფუნება ამას ვერ იტყვე ასე დანარჩენი არის ლიტერატურა ძალიან ძლიერი პოეტები იყვნენ აი ეს ისე დაუბრუნდები ლანას რომ არ გამიგწელდეს და მე მგონი გამიგწელდა პირველ და ჩემს პირველ სიყვარულს უოლტ უიტმენს რომელიც წავიკითხეთ თავის დროზე და აი ძალიან მოგწონდა ნუ ლანას ეთყობა რომ ძალიან მეც ასევე მაგრამ არ არის იცით ესე ხელწამოსაკრავი ახლა ნაკლებად მომწონს და შეიძლება იგივე პროფსკი მერჩევნია და ბევრი სხვაც მერჩინოს, მაგრამ ის მაინც ლირი ის რომ ამბობს, მეგობარო, ეს წიგნი არა, ხელი ახლე და კაცს შეხები. აი როცა შეგიძლია ამ ასე გააკეთო ლექსი, დაწერო ლექსი, გააკეთო ფილმი, დახატო. ისეთი შეცდება მაქვს, ისეთ რაღაც მეტაფორულად, ვიტყვი, დღეს დილას წამოტივტივდა თავში, როცა ვფიქრობ დილანაზე. თითქოს ანგელოზმა მოგკიდა ხელი და მუსიკასთან მიგიყვანა. არ ვიცი, საიდან მოდის ეს, მაგრამ მე მგონი, აი შენს ანგელოზებს ლანა ასეთი რამ შეუწია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ არსებობთ. დიდი მადლობა ქალბატონ ლია შესანიშნავად ისაუბრა მართლა ამ თარგმანების ლიტერატურულ ღირსებებზე. ჩემთვის მთავარი ის არის, რომ თითოეული ეს თარგმანი მეორეს არ გავს საერთოდ და ყველა პოეტისათვის, რომელიც თქვენ გითარგმნიათ ქალბატონ ლანა, ეს მნიშვნელოვანია უბრალოდ დამავიწყდა წეღამე, თქვა, მოძებნილი გაქვთ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული სტილური ხერხი, რომელიც შესანიშნავად გაგრძნობილებს ქართველ კითხველ სამ პოეტს. ეხლა, როდესაც ვლაპარაკობთ უიტმენზე, უიტმენის თარგმნაც თავის დროზე არ იყო მარტივი საქმე, იმიტომ რომ სწორედაც სრულიად განსხვავებული იყო იმისაგან, რაც მაშინ იწერებოდა ქართულ ლიტერატურაში, იქმნებოდა, რასაც პოეზია ერქვა ჩვენი გაგებით და აი თქვენ თამაშჩხენკელმა და თქვენმა თაობამ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თქვენ, იმიტომ რომ ეს მონოგრაფიულად არის გამოკვლეული, შემოიტანეთ, დაგვანახეთ ქართული და შექმნით ქართველი უიტმენი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება, უბრალოდ მომინდა ქალბატონმა ლიამ თქვა, მისი ყველაზე საყვარელი ფილმი რომელია თქვენი ფილმებიდან. ჩემთვის მე ყველა მიყვარს ეს ფილმები ძალიან, მაგრამ იმ თქვენ იცით იმ დღესაც გითხარით, ყველაზე საყვარელი არის ოროტრიალი, ალბათ მაინც ყველაზე ახლოს ჩემთან, იმიტომ რომ აქ გარდა ლირიზმისა არის რაღაცნაირი გამანძილება ცხოვრებისა, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ესეთი ცოტა ოდნავ ცინიზმი შეიძლება არა, მაგრამ ოდნავ რაღაცა ისეთი განწყობა შემოდის, რაც ამ ცხოვრების დასანახად ძალიან მნიშვნელოვანია. ესა სულ რო ისე არ გამოვიდეს, რომ ქალბატონებს ქვენ საღამოზე ეს ბუნებრივია, რომ ქალბატონებს ასე ვთქვათ წინ დავუწყოთ ყველაფერი. ბატონ ინდია უგრეხელიძეს მინდავთ ხოლო რამდენიმე სიტყვა გვიგებს. ბალანსი უხერხულად ვცნობ, იმიტომ რომ ამ დიდებულ შენობაში ასეთ დიდებული საზოგადოების წინაშე მე ალბათ ყველაზე ნაკლებად მეტკრის ეს სიტყვა, მაგრამ ბედნიერი ვარ იმით, რომ მართლაც მომიწია რამდენიმე არაჩვეულებრივი წელი განვითარებია ანასთან ერთად სტრასბურგში, რაც შემიძლია, რომ არ დაგიზიაროთ ჩემი სამიზნეებს ამასთან დაკავშირებით. და მითხრა დავიწყო იმით, რომ ძალიან რთული თემაა ლანა ვოლბერიც. მე რომ მოსავლე ვიყო და ეს თემა მომწყოდა, ძალიან გამიზირდებოდა, რატო იცით, ერთი ძალიან ბევრია სალაპარაკო და თუ კი შეეცდები რომ ის თქვა, რაც სათქმელია და ჩადი ერთ რომელიმე ტევად სიტყვაში, გაგიჭირდება ამ ერთი სიტყვის მოძებნა, იმიტომ რომ ძალიან ტევადი უნდა იყოს. სოციალურ სამყაროში მე დავინტერესდი საერთოდ ქალი კინორეჟისორებით და
აღმოჩნდა, რომ სოფლიოს უჭირს ამ თვალსაზრისით, მაგრამ საქართველოს შეუძლია ამ თვალსაზრისით გაცილებით უფრო იამაყოს და უფრო გამართულად იყოს, იმიტომ რომ სულ რამდენიმე სახელი ჩნდება, როდესაც ადამიანი ეცნობა ამიტომ. არის ასეთი ლეგენდარული დოკუმენტალისტი, კინორეჟისორი ლენი დიფენს გასაგებ. მას აქვს მართლა გენიალური ნაწარმოები, ხდებოდა წინიც გენიალური და წერილი იმ ფილმს, რომელიც მან გააკეთა, რომელიც უკავშირდება როგორც გერმანიის ომის ამბებს, ასევე სპორტის ამბებს, მიუნხენის ოლიმპიადას, სახელად ჰქვია ეპისკოპის ტრიუმფი. აი მე ლანას შემოქმედებას და მის ცხოვრებას მთლიანად კიდევ ბევრი სახელი შემიძლია მოვფიქრო, მაგრამ უწოდებდი ალბათ ეპისკოპის ტრიუმფი. რა არ გადახდენია ამ ადამიანს ბავშვებიდან მოყოლებული, ჰქონია წარმატებებიც, ჰქონია რა თქონდა ბედის ფიმილიცა და ფორტუნასაც გაუგებელია, მაგრამ მთავარი რა თქმა უნდა იყო ის, რასაც მან მიაღწია რაღაც საოცარი თვისებებით, საოცარი ძალისხმევით და რაც თავარია იმ გამორჩეული ასე ვთქვათ უნარით, რომელსაც მე უწოდებდი ასე ვთქვათ განსაკუთრებულ უნარს. ლანას აქვს რაღაც ინტონაცია, რაღაც სტილი, სულ რამდენიმე წუთში მის ირგვლივ იცვლება ყველაფერი, გარემო იცვლება, მე რომ გითხოს კაცმა, და შენ თვითონ ძალაუნებურად ემორჩილებ. იგი ახდენს შენს ერთგვარ პრივატიზაციას, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ეს ხდება ძალიან ისეთი უშუალო საშუალო, ეს არ ხდება რაიმე ძალმომრეობით, ეს არ ხდება მომაბესებელი ილეთებით, არამედ ზუსტად ისევე ხდება, როგორც ის ერთ-ერთ თავის ტომს იწყებს ასე, რომ 21 საუკუნეში ესე იგი როგორაა ნათქვამი, ესე იგი შეგვიცდა ფეხიო თუ რაღაცნაირად ამბობა, მახსოვს მაგრამ ფეხაკრები ჩერო, ეს არის არაჩვეულებრივი ჩერო, ფეხაკრები ჩერო. ესე იგი თვითონ ლანა, თვითონ ჩვენ დაღას უახლოდება თავის შვილებს, შვილიშვილებს, ოჯახის წევრებს, მეგობრებს, კინომოყვარულებს, კითხველს ფეხაკრებით შემოგებარება და დაისადგურებს შენ სულში, ისე რომ მე ძალიან ძნელია ის განდევნა. ასეთ სულს შეუძლებელია მოგივიდეს და ასე შემდეგ. ჩემთვის ყოველთვის იყო სამაგალითო ლანას ეს თვისება, რომ იგი იყო ყოველთვის დაკავშირებული წილიდან. მე მჭირს რაღაც ეტყობა ფსიქიური დაავადება, იმიტომ რომ ბავშვებიდან პერსევერაციები მიმართებოდა ხოლმე. ხანდასავით ჩემები და ხანდასავით ჩემები. ეხლა ვენეციის კომისიის წევრი გახლავართ ხოლმე და იქ ვცხოვრობ ბეკარიას ქუჩაზე და მე ყოველ დილით უნდა გავუვარო, როცა იქ ვიმყოფები, უნდა გავუვარო ძეგლს, რომელიც არის პეტრარკას ძეგლი. და ამომიჩემდა ასეთი ცნება, ასეთი ტერმინი. მე ბეკარიას ქუჩაზე ვცხოვრობ და ყოველ დილით ვხდები პეტრარკას. ეხლა რა მიმართებოდა მე სტრასბურგში? სტრასბურგში ყოველ დილით ფაქტობრივად გვირდებოდა მე და ლანას ერთმანეთთან შეხვედრა. მართალია ის ევროსაბჭოში უფრო იყუნოდა მე ევროსასამართლოსა და ადამიანის უფლებათა შენობაში, ამოიჩენა ასეთი ფრაზა: მე გუტენბერგის ქალაქში ვცხოვრობ და ყოველ დილით ვხდები მე ლანას. მიკრიალებდა ეს თავში და ბოლოს ესე იგი შემეშინდა. უბრალოდ იმდენ სადღაც წავიკითხე, რომ თურმე ეს ხშირი პერსევერაციები არის ფსიქიური დაავადების ერთ-ერთი გამოთვლა. ხოდა მე ერთადერთი რითაც შემიძლია ვიამაყო არის ის, რომ ჯოგია ისე ლანას გამოიყო გაგიჟებული, ვიდრე უამისოთ. დიდი მადლობა ამისა. ეხლა რა მინდა გითხრათ? თვითონ ეს ფაქტი, რომ ლანა არის აბსოლუტურად უბერებელი ადამიანი, არ ბერდება ადამიანი, არ ბერდება, ესე იგი არ ემორჩილება დროთა მსვლელობას, არ ექვემდებარება კალენდარს, რა გინდათ? და ამასთანაც წავიკითხე იაპონელი რაღაც მკვლევარი წერდა, რომ სამი რამ არის, რომელიც განსაზღვრავს ადამიანის უბერებლობას. პირველი ეს არის აზროვნება, თუნდაც ყოფით საკითხებზე, მაგრამ ის უნდა აზროვნებდეს. სულ მისი ფიქრი რაღაცას უნდა დასტიაპირდეს. მე შემიძლია გაბედულად განაცხადო, რომ ლანას თან ურთიერთობა ეს არის მუდმივი ბანაობა, ასე ვთქვათ, აზრთა მორევში, მუდმივი მიმოქცევა აზრების. მას არ შეუძლია უბრალოდ ილაპარაკოს ისე რა. ის ყოველთვის ლაპარაკობს, რაღაც საგანზე ლაპარაკობს და ამ საგნის ირგვლივ ძალიან მნიშვნელოვან ამბებს ხდება.
მეორე ეს არის უშუალოება. ჯერტი რა უნდა განასწვის გაუგებარია ჩემთვის, მაგრამ საინტერესო არის ის რომ ფაქტია, არ მახსოვს ვინმეზე მას რაიმე ეთქვას, თუნდაც ძალიან დიდ შემოქმედზეა დიდ ადამიანებზე, იყო ის შეხარის და არსებობს ასეთი რუსული გამოთქვა ბელაზავის, ვინც ქართულად გამოიწვის ასე. შენ ატრის იმად, თუ მინიმეს მოიხელთებს მნიშვნელოვანსა და საინტერესო. მესამე ეს არის ის რომ ეს არის ადამიანი ბოღვის გარეშე. მე ეს ბავოცებ და პირდაპირ როდესაც ადამიანები როზეაც მას აქვს ამხელ ამაგი გაწეული, მე უღალატნიათ ცუდად მოქცეულად, ზოგი პოლიტიკური ქროლების გამო, ზოგი სხვა მიზეზის გამო, თქვენ იცნობთ იმ ადამიანებს, უკადრებიათ, სრულიად უკადრებები და არ მახსოვს რომ ლანას იმათზე რაიმე ეთქვათ, გარდა იმ ინტონაციისა, რომ იცი როგორ მიქვის მინდია და არ ველოდი გამიაწესარი მაქსიმუმი, რასაც სიტყვები საოცარი ან არ დაბერდები განაცხადო ცენტრთან. ერესდროს ვერ დაბერდები და იცოდე რომ შენ ამ თვალსაზრისით ხარ დაზრო. ეხლა მისი დიპლომატიური საქმეების შესახებ. თუ რამეზე ვჩქურობდით მე და ლანა, ვჩქურობდით იმაზე რომ ლანას არ უყვარს თათბირი, ლანას არ უყვარს ფუნქციების განაწილება, ლანას არ უყვარს რეზოლუციები, ლანას არ უყვარს და არ ცნობს ასე ვთქვათ ამ ბიუროკრატიას. მეუბნები, ლანა არ შეიძლება შენ ხარ თანამდებობაზე, ერეს უნდა გააკეთო რა. კარგი რა დამანები თავი იყოდა ამ ამბავს, მაგრამ ყველა საინტერესო ის არის რომ არავის ისე მოციწებით არ ხვდებოდა ევროპის საბჭოში როგორც ლანას. იმიტომ რომ ის რასაც ის ასხიებს, ეს არის შიგნიდან მოდის და გეკონება შიგნიდან გამოდის შუქიო. მის წინაშე ლორდი რასელ ჯონსტონი მაგალითად რომელიც ახლა აჩვენეს, მთელი რიგი სხვა ელჩები რომლებიც დარჩებიან როგორც ისტორიის თანამგზავრები, მაგრამ ლანა გახდა ისტორიის ნაწილი. მე მახსენდება ქუთაისში იყო ასეთი კაცი ჯაბუკიანი, როდესაც მანქანა კინაღამ დაეჯახა, გადახდა გვერდზე, დიდ ჯოხი ეკავა და დაყავდა ეს ტურისტები, ხო იცით ეს პეტრე ჯაბუკიანი რო იყენია, გადახდა გვერდზე და იცით რა შეცახა იმ მანქანის ძღოლს, არ შეგიშვებ ისტორიაში საოცარი რაღაცა. ისინი ლანა ბოღობელიძე არასდროს არ გახდება ისტორიის თანამგზავრი. სოციალ გალაქტიონის ამბობს ერთ ადგილას, როცა ის ამბობს ჭადრებით განამჩემ სათვავთან კენტავრები, იმათ შვილებში ნისლიანი და უეცარი, გამოჩდებიან პოეზიის თანამგზავრები, თანამწუხარი და იტყვიან. აი ეს არის. ისინი არსებობენ პოეზიის თანამგზავრები, არსებობენ ისტორიის თანამგზავრები, მაგრამ ლანა არ არის თანამგზავრი, იგი არასდროს არ იქნება ეს. მე რა ვიცი, შემიძლია ძალიან ბევრი ვლაპარაკო, მაგრამ დავზოგავს მოქმედებას, იმიტომ რომ მეშინია რომ ისეთ რამეებს წამომცდეს, რომ თქვენ შეიძლება ვერც კი გაიგოთ ვისი ნამდვილი მნიშვნელობა, რასაც ქნა გულისხმობ ასეთ დროს. ლანა გერაცოლის ჩემთან იცოცხლე იდრეგზელი ბედნიერი, შენ უკვე შეძელი რომ მოგექსოვა შენთვის, შეიძლება პატარა კოკროჩინა, შეიძლება ეს არ არის დანტე ალიგიერის დაფნის გვირგვი, მაგრამ შენ ეს შეძელი. მაგრამ შენ უნდა იცოდე ისიც, რომ შენ შეიძლება გააქცევო ეს და ხუმრობით ეხლა რომ მოდიოდი ჩემს სამზარეულოში ამოაჩინე დაფნის ფოთლები და მე წამოგვიდე ეს დაფნის ფოთლები. ამინდა გამავიწყდეს ეს ამბავი, ჩვენ სინაში არის ასე ვთქვათ სახარება ლანასი ოთხთავად გამოცემული, რომელსაც ამშვენებს ზურა ნიჟარაძის არაჩვეულებრივი ნახატი, არაჩვეულებრივი ფოტოები. შესანიშნავი და აქვს მის შემდეგ ერთი და აი ეს სურათი, რომელიც აღბეჭდილი არის ამაზე, აჩვენა. დაუბრუნდით რა ხდება, რას ნიშნავს, ამას ჰქვია შემოქმედებაში თავის სახე. შემოქმედებაში ამას ჰქვია სახელად დაუგეგმავი ჯანახვი. ეს არის სულიად ახალგაზრდა ლანა ღოლუბერიძე. სულიად ახალგაზრდა. და როდესაც ეს სურათი გაკეთეთ და ჩვენი გენიალური სულიად ზურა ნიჟარაძის მიერ, აქ ვარ ბატონ ზურა. მაგრამ ის შეიძლება ის კომპანია. ისინი რა არის იცით? ისეთი რამე არ მოაჩინე, რომელიც ჩემ თავს ვერ დაუჭირე და მინდა თქვენთან შევამოწმო. აი ამ ლანას პორტრეტში უცო ლანა ჯერ დაოჯახებული არა, როცა მას შვილები არ აქვს. არც კეთი, არც ნუციკო, არანაირ არ ჯერ მე ამოვიკითხე მისი შვილების სახებიც კი,
ბათიშვილების ის ესე ესა საოცარი გენიალური რამ არის, როცა ახალგაზრდა ქალში, რომელიც ჯერ დედა არ გამხდარა, მან ამოიკითხა მისი შვილების გამომეტყველება. საოცრება. გამომარჯოს იმ საქართველოს, რომელსაც ყავს ასეთ შემოქმედი ხარ. დიდი მადლობა, ბატონო მინდია. გენდერულ ბალანსს რო ვიცავთ, ესე იგი, კაცები არ ჩამორჩნენ მჭერმეტყველებაში მანდილოს. კარგია. ეხლა ალბათ პოეტის მაინც რო ვფიქრო, პოეტის ყველაზე უკეთ მაინც პოეტებს ესმით. იმის მიუხედავად, რა დამოკიდებულება აქვთ, რა ურთიერთობა აქვთ ერთმანეთთან, პოეზიის გამგები არის პოეტი. პოეტის გამგები არის პოეტი. სიტყვას გადავცემ პოეტ მზია ხეთაგურს, რომელსაც ასევე რაღაც სიურპრიზი აქვს და თვითონ ირწმის. იმ სამაჩაბლოში, რომელიც ჩვენ დავკარგეთ, ან შესაძლებელია გულიათ, რომ დავკარგეთ, მთელი ბავშვობა გავატარე. და როდესაც გიორგი ლეონიძეს მთელმა საქართველომ გადაუხადა 60 წლის იუბილე, ცხინვალის თეატრშიც ჩატარდა. მე მაშინ 12 წლის ვიყავი, გამოვედი საკუთარი ლექსებით და ისეთი ლექსები წავიკითხე, როგორც ჩანს, რომ გოგლა ლეონიძემ დაიბუბუნა. თუ ამ ბავშვს არავინ ეხმარება, თქვენ პოეტი გეზრდებათო და მეორე დღეს ვიყავი გამოჭიმული მასთან ერთად გაზეთში. ამას იცით რატომ ვამბობ? იმიტომ რომ ჩვენ ხანდახან ვერ ვაცნობიერებთ. ჩვენ ხანდახან ქალბატონოვანა ვერ ვაცნობიერებთ. ან ბავშვები ვართ, ან ისე ვერ გავიზარდეთ, ან შესაძლებელია უკვე დიდები ვართ, მაგრამ ზოგჯერ ისტორიულ დღეებს მნიშვნელოვან წუთებს ვერ ვაფასებთ ისე, როგორც ზევით. ისე როგორც საჭიროა. მე ასე მგონია, რომ მე მაშინ არ ვიცოდი იმის მნიშვნელობა, რომ ასეთი დიდი პოეტი, როგორიც გოგლა ლეონიძე იყო, ვაფასებდა მე. შესაძლებელია დღეს ამ დარბაზში ის ვის? დაჯდა. შესაძლებელია დღეს, რა თქმა უნდა, აქ ყველას ესმის ქალბატონი ლანას მნიშვნელობა. და რა თქმა უნდა, ყველა მიწის, ვინ არის ლანა ღოღობერიძე. მაგრამ შესაძლებელია ჩვენ ამ წუთს, ამ დროს, აი ამ მოვლენას ისე ბოლომდე ვერ შევაფასებთ, როგორც წლები რომ გავა იმის შემდეგ. მე ასე მგონია, რომ როდესაც ჩვენ ვაფასებთ მოღვაწის ღვაწლს, ასე მგონია, რომ ეს მას არ სჭირდება. ქალბატონო ლანა, თქვენ არ გჭირდებათ ეს. თქვენ გაქვთ ყველაფერი. ეს გჭირდება ჩვენ, რათა საკუთარ თავს ატივით ცეთ, რომ შეგვიძლია დავაფასოთ ადამიანი, რომელსაც ასეთი ღვაწლი აქვს. და აი ამ წიგნში, რომელიც ეხლა ხან გამოვეცი, მიძღვნითი ლექსებია ძირითადად ჩემი ცხოვრების მანძილზე დაწერილი თავისი წინა სიტყვაობებით. და როდესაც მე ნუცა ხურციშვილ ღოღობერიძეზე წავიკითხე, რა ჯოჯოხეთი გამოიარა, გაოგნებული დავრჩი და დავწერე ლექსი. და ეხლა თქვენ ის ნებართი ქალბატონ ლანას დედამისის სახელზე, იმ შესანიშნავ ქალბატონზე, რომელიც იყო პირველი კინო დოკუმენტალისტი და როგორც იქნა აღიარეს, რომ ეს ასია, წავიკითხო ლექსი, რომელიც მისდამი მაქვს მიძღვნილი. აი ეს სათვალი ამხელს, რომელიც უკვე სათვალი ჭირდება. შავ-თეთრი გოდვა.
ამ ქვეყნად მხოლოდ ორი ფერია, თეთრი და შავი. დეზდემონა ოფელია, ჰამლეტი, მავრი. შავი ოტელოს თეთრი ეშვები, თეთრი ჰამლეტი შავი ეჭვები. შავ თეთრი ზეწრით, შავ თეთრი მკვდარი. შავ თეთრი ზეცით, შავ თეთრი კადრი. შავ თეთრ ფინიშთან, შავ თეთრად ათევ. შავ თეთრი შიშით, შავ თეთრ გზას ათრევ. შავ თეთრი მერცხლი დაეძებს აფრენს. შავ თეთრი ხელი ცუდ არას აფენს. სხეულს შავ თეთრი სურნელი აზდის. შავ თვალებს ცრემლი შავ თეთრად დაზდის. შავ თეთრ ეკრანზე ცხოვრება გადის. დარბაზი დგება შავ თეთრად გადის. დგას თეთრი დაფა ზეთ შავი ცარცი. თეთრ ნიღაბს უკან შავ თეთრი აზრი. თეთრ ფურცელს შავი ბეჭედი აზის. როგორც ბრძანება შავ თეთრად ჯვარცმის. დგას შავ თეთრ თოლზე შავ თეთრი ქალი. თეთრ ყელზე შავა გუხილავ ხალი. შავ თეთრი თმით და შავ თეთრი ყამლით. თეთრ ზღვაზე შავი გევების ყვალი. შავ თეთრი მწვარე შავ თეთრად მკრთალი. შავ თეთრი მხარე შავ თეთრად მრგვალი. შავ თეთრი ღვინით შავ თეთრი მთვრალი. არქიპელაგში დანარჩენ პერებს, დანარჩენ პერებს გატყუებს თვალი. ახლა ნება მომეწით. მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე წლის წინ 2011 წელს მე მიერგო უდიდესი პატივი. მთელი ცხოვრება ბავშვობიდან ველოდებოდი სასწაულს, ჯეროდა სასწაულებს. და არ ვიცოდი რა სახით მოვიდოდა ჩემთან ეს სასწაული. სასწაული როცა შვილები გამიჩნდა, სასწაული როცა შვილიშვილები გამიჩნდა და ასე შემდეგ. მაგრამ მოხდა მართლა სასწაული 2011 წელს. უწმინდესთა და უნეტარესმა ჩვენმა პატრიარქმა მოულოდნელად წარმოდგენაც რომ არ მქონდა, არ ვიცი რისთვის, თუმცა წერია იქ რისთვის, დამაჯილდოვა უმაღლესი ჯილდოთი, წმინდა გიორგის ოქროს ორდენით. ეს იყო ისეთი გამაოგნებელი ჩემთვის და საოცარი ვიდერ მერტო, როგორ ჩანს ეს სასწაული მოხდა, რომ ღმერთმა დამინახა, როგორ ჩანს. ხო და მოხდა ისე, რომ მე გვიფიქრე ასეთი ჯილდო, პიროვნება, რომელიც წელიწადში ერთხელ გაიცემა და რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გამორჩეულ ადამიანებს უნდა ერგოთ. რომ მივედი პატრიარქთან და ვუთხარი, მან ლოცვა კურცხევა მითხრა, ასე დამთანხმდა ამაზე და თქვა: მე შენ გენდობი და შენ თავად იცი, ვინ უნდა დაჯილდოვდეს. აი ახლა ვკითხულობ ამ ჯილდოს. სიგელი. ჭეშმარიტად და საზოგადოებრივი ღვაწლისა და ფასდაუდებელი ოქტომეულის გამოცემისათვის ჯილდოვდება კინორეჟისორი ქალბატონი ლანა ღოღობერიძე. ჩემი ხელმოწერა პატრიარქის კურთხევით. ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ჭეშმარიტად საზოგადოებრივი ღვაწლისა და ფასდაუდებელი ოქტომეულის გამოცემისათვის ჯილდოვდება კინორეჟისორი ქალბატონი ლანა ღოღობერიძე. და ბოლოს, აი აგზის შესანიშნავი ჩვენი ელდარ შენგელაია. ამ წიგში მაზდამიც მაქვს ლექსი. ეს არის მთელი ისტორია. თავად ამირან გომართელმა დაწერა ასე, რომ ეს არის არაჩვეულებრივი გამოწვევა თითონ წიგნიო. იმიტომ რომ გამოფენა იმ ადამიანების, რომლებსაც არ იცნობენ, ან იცნობენ, ან ძალიან პოპულარები არიან, ან სულ არავინ არ იცნობს მათ. და რადგან ქალბატონ ლუცაძე თქვით ეს სიტყვები, მე ვიცი, რომ უამრავი ქალბატონ ლანა ადამიანია წასული ისეთი ძალიან ღვაწლ მოსივი, თუნდაც ნატო ვაჩნაძე, თუნდაც კინორეჟისორების სხვები მოღვაწე ადამიანები. და ჩემს გამოსვლას დავამთავრებ იმითი, რომ თქვენ დამიმაქ ისეთი პატივისცემა, არა უბრალოდ პატივისცემა, არამედ მე მჯერა თქვენი, მე მჯერა, რომ თქვენ ინტელექტი ისე გესმით, რაც არის ინტელექტი ამ ჩვენს
ძალიან უკულტურო, ძალიან უკულტურო ქვეყანაში. და ლექსი, რომელიც ეძღვნება იმ დამსახურებულ ხალხს, ვისაც ქალბატონი ლანა ვიცი, რომ პატივს მიაგერებს. თუ ბედი ერთხელ შენს გაგიღიმებს, შეგიმსუბუქებს ფიქრებს ტვირთიანს, გულს სიხარულით ნუ გაიღვივებ. ყველა ღიმილი დროებითია, ვინც მითითებით ბრძენს აკლებს წონას, მისთვის ღირსება მხოლოდ მითია, ის სამუდამოდ დარჩება მონად, მითითებელი დროებითია. თუ შეეჯახე მეგობრის ღალატს, როცა ორიდან ერთი ფლიდია, მაგურ წმუნობით მზეს ნუ შებღალა, ფლიდის ზეიმის დროებითია. თუ ამ ამაღლეს, თუ გამამართლეს და მზე თვალებში ცეცხლად მინთია, ნუ შეგშურდებათ ჩემი აღმართი, რადგან აღმართით დროებითია. არ არიდებდნენ თავს ბედის წერას, ახლა მათ ქულებს ცაში ითვლიან. თუ ფეხის დადგმა შეჰბედე წვერვალს, მაშინ სიკვდილით დროებითია. ასეთი დროებითი ამ ხალხის სიკვდილი. დიდი მადლობა. ეს ისეთი საღამოა, რომ შეიძლება ბევრს გამოჩნდეს სურვი თავისი დამოკიდებულება გამოხატოს ქალბატონ ლანა ხოლოდერიცისადმი. ცხადია, ეს ბუნებრივი სურვილი იქნება. ძალიან ბევრ პატივცემულ ადამიანს ვხედავ და ძალიან მიხარია. მინდა ვთხოვო ქალბატონ ლია ლორიას, ესპანისტის პროფესორს. აქ ლია მილაპარაკა სტუროა. გიორგი, მინდია უგრეხელიძე, მინდია დიპლომატია და ლანა, ამ შემთხვევაში დავინახე დიპლომატი. ლია, გიორგი და ქალბატონი პოეტები არიან და ლანა პოეტი დავინახეთ. ლანა რომ რეჟისორია, ეს ყველა მიცის და არ ჭირდება არავით არის იმ მადლობა. ნება მომეცით, რომ უბრალოდ გითხრათ, რომ მინდა გამოვხატო ორიოდე სიტყვით ჩემი პატივისცემა, აღფრთოვანება და სიყვარული. პატივისცემა, იმიტომ რომ ლანა ნამდვილად იმსახურებს მთელი თავისი ცხოვრებით, თავისი საქმიანობით, თავისი ფილმებით, თავისი თარგმანით, თავისი შემოქმედებით იმსახურებს პატივისცემას. აღფრთოვანებით, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ არის რეჟისორი, არის კიდე თამაშობს ჩოგბურთს დარბის თხილამურებზე. ჩოგანი დღესაც უჭირავს ხელში. ლანას ყველაფერი შეუძლია და რასაც აკეთებს, ყველაფერს აკეთებს ძალიან კარგად. ცოტა გული მწყდება, იმიტომ რომ ლანა ჩემ აივანს და ლანას ფანჯრებს უწინ არაფერი არ აშორებდა და ეხლა სახლი ააშენეს, ისე რომ გამოვდიოდი აივანზე, უყურებდი ლანას ფანჯრას, ხანდახან დურბინდით ესე ლანას ფანჯრებში რა ხდება, მაგრამ ეხლა სამწუხაროდ სახლი მეფარება და ვერ ახედავ. და რაც მთავარია, რაც აქ არავის არ უთქვია, მაგრამ ყველა მიცის, ლანას აქვს არაჩვეულებრივი უნარი შექმნას თავის ირგვლივ განსაკუთრებული ატმოსფერო. და ეს განსაკუთრებული ატმოსფერო, თუ შეიძლება ვთქვა, არის ისეთი ახალგაზრდა, რომ თქვენ რო ნახოთ ლანა, რომელიც არის გარშემორტყმული ყველა ასაკის ადამიანებით, დაწყებული სუპატარა შვილიშვილით და დამთავრებული უფრო დიდი შვილიშვილით, თავისი მეგობრები, თავისი შვილების მეგობრები, ლანა არის აი ამ ქმნის ისეთ ატმოსფეროს, რომ არავითარი, არც ასაკი, არც საქმიანობა, არაფერი ხელს არ უშლის. და ეს არის ისეთი დიდი ბედნიერება, ლანასთან ყოფნა, ლანას ატმოსფეროში, ლანას ოჯახთან.
მის არაჩვეულებრივ შვილებთან, შვილიშვილებთან და არაჩვეულებრივ შვილიშვილების და შვილების მეგობრებთან. ქალბატონო ლანა, დიდი სიყვარულით მინდა გითხრათ, ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება გამოსვლის სურვილი კიდევ იყოს, მაგრამ სიმონანა, ინტერესები მიმდა საზოგადოებას უთხარო, აქ იყო ნახსენები თავად ისმაელი, მაგრამ არა მარტო ეს ფილმი, არამედ ინტერვიუ და ყველა ფილმი ლანასი იყო მოვლენა ქართულ კინოში. რაც შეეხება ამ წიგნს, ლანა, მე არ წავიკითხე. თუ მერგება ეს წიგნი, უნდა წავიკითხა და მე დაგიდიკოშ. ახლა კი თვითონ ქალბატონ ლანას გადავცეთ სიტყვა. ამას გადაჭარბების გარაშე ვამბობ, იმიტომ რომ ფილმი ფილმია და ის რაც შემორჩება ფურცელს თეთრ ქაღალდზე დაწერილი სიტყვა, ეს კიდევ სხვა რამეა. ძალიან ბევრ რამეს გავალდებულებს, უბრალოდ გავალდებულებს, რომ ჯერ ეს ერთი გავალდებულებს იმას, თუ შენ თავზე ლაპარაკო, ერთის მხრივ დაინახო შენი ადგილი კონტექსტში, ცოტა ირონიით შეხედო საერთოდ შენ არსებობდას, არ თვლიდე რომ შენ ხარ სამყაროზე და ყველაფერი ტრიალებს შენს გარშემო, ერთის მხრივ. და მეორეს მხრივ შენი ადგილი მოძებნო, აი მართლა საერთო კონტექსტში, შენი ქვეყნის კონტექსტში, სამყაროს კონტექსტში, დროის კონტექსტში. ძალიან ძნელია, იცით, და თან აიღოს შენ თავზე ასეთი სითამამე, რომელიც წერ რაღაცა და გინდა რომ ეს სხვამ წაიკითხოს, გაიზიაროს შენი ნაფიქრი. აი რატომ, მართლა არ ვიცი რატომ, რატომღაც გაქვს ეს სურვილი, აი რატომღაც არ შეგიძლია რომ არ თქვა. და მე იმედი მაქვს, რომ აი ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც აქ ილაპარაკა, იმედი მაქვს, რომ აი ჩანს ეს დამოკიდებულება აქ, რომ მე მართლა არ მიმაჩნია, რომ აი მე რამე, მე, აი ეს მე არ არის ჩემთვის დღეს რაიმეს განსაზღვრელი. ის სხვა არის განსაზღვრელი, ის მეორე ადამიანი, აი ვისაც შევხვდი ცხოვრების გზაზე, ასეთი მეორე ძალიან ბევრია. და აი იმად განსაზღვრეს ჩემი ცხოვრება, ჩემი არსებობა და საინტერესო მგონია რომ ეს არის საერთოდ განსხვავებულის დაფასება, გაგება ჯერ უპირველესი. გაიგო ეს განსხვა, სხვა, შენგან განსხვავებული, ყველაფრით განსხვავებული, დაწყებული პოლიტიკური მრწამსიდან და მას მიყოლებული ცხოვრების წესით. ყველანაირი განსხვავებულობა არის შენი სიმდიდრე. აი შენ იმიტომ ხარ რაღაცას, იმიტომ წარმოადგენ, რომ ამდენი ვიღაც, ამდენი ადამიანი, ამდენი სხვანაირი შემოვიდა შენს არსებობაში. და მგონია, რომ მარტო მაშინ არსებობ შენ თვითონ, მაშინ გაქვს რაღაცა წონა, მაშინ რაღაცისთვის ხარ მოსული ამ ქვეყნად. ეს ხო მუდმივი საკითხია, ნახა, რისთვის ვარ მოსული? რა ვიცი, რისთვის ვარ მოსული ამ ქვეყნად? მაინც სიყვარულისთვის, ალბათ. მე ყოველ შემთხვევაში ჩემი მართლა უკვე გრძელი ცხოვრების მანძილზე კი მივედი დასკვნამდე, რომ არაფერი არ ღირს იმად, რასაც აი სხვა ადამიანისადმი თანაგრძნობამ შეიძლება განგაცლებინოს, იცით? ადამიანის
ადამიანს იმდენი განსაცდელი აწყდება ცხოვრების გზაზე, იმდენ ქარტეხილებში ვარ და მით უმეტეს ასეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, მით უმეტეს იმის მერე, რაც გამოვიარეთ იმ 70 წლის მანძილზე, უბრალოდ გახსენებაც კი რომ მართლა ხანდახან არც გჯერა, რომ ადამიანის ცხოვრება მას ყველაფერს შეიძლება დაიტიოს. და აი თვითონ ყოველი ადამიანი, ყოველი პიროვნება მაინც განუმეორებელია და მაინც ძალიან საინტერესოა და არაფერი არ ღირს იმად, რომ აი ეს მეორეს არ გაუგო, არაფერი. და ეს უდიდესი რამ ამ ქვეყნად თანაგრძნობა, აი თანაგრძნობაზე დამყადებული სოლიდარობა, აი საზოგადოებრივი სოლიდარობა თითოეული პიროვნების მიმართ. აი ამისთვის ნამდვილად ღირს ცხოვრება, იცით? როდესაც რაღაცნაირად ხედავ, რომ თან თითქოს ამზით მივდივარ, თითქოს რაღაც მოხდა, რომ ამბობთ ევროპული ფასეულობები. რა არის ევროპული ფასეულობები? ჩემთვის ძირითადად არის აი სოლიდარობის განცდა, იცით? აი ეს რომ მე-19 საუკუნეში საერთაშორისო ორგანიზაციები ჩამოყალიბდა, დაარსდა, ეს უდიდესი რამ იყო, რომ შენ აი ეს დეტერმინირებული რომ იყო შენი მარტოობა, შენი ანუ შენი ქვეყნის მარტოობა საუკუნეთა მანძილზე, აი ეს მარტოობა რომ დაიძია, შეიძლება დაძლიო ეს მარტოობა, იმიტომ რომ ერთად თუ გადარჩებით, გადარჩებით ერთად, აი ამ სოლიდარობის განცდა რაღაცა უდიდესი რამ არის, იცით? და ჩვენში მე მგონი ეს თანდათან მკვიდრდება, მაგრამ აი რატომ ამდენი ბოღმა, რატომ ამდენი შური, რატომ ამდენი სიძულვილი? ეს ტყუილია, რომ ვიღაც ის აი რაღაცა ისტობა იმისტი ამისტი, რომ ეს საერთოდ რამეს ნიშნავს ცხოვრებას, ეს აი როგორც კი ცოტა სხვა განზომილებაში შეხედავ, ხვდები რომ ეს აბსურდია უბრალოდ, ამის დამას რომ ვემორჩილებით საერთოდ ადამიანები და ამიტომ ანუ გძულს ვერ ვიტანთ, ვერ ურიგდებით. ეს მართლა დამღუპველი აცარიელებს ადამიანის შინაგან სამყაროს. როცა შეიძლება გაგიხარდეს ის, რომ აი გამოხვედი გარეთ და უცებ რაღაცა ღრუბლიან დღეში მზის უეცარი გამონათება დაინახო და ამით აღფრთოვანთან ვიღაცამ გაგიღიმოს ქუჩაში და მაშინ მიხვდა, რომ მშვენიერია ცხოვრება. და არ ვიცი, იცით, აი მე ხანდახან სასოწარკვეთილება მიყრობს მართალი რომ გისხრათ. მერე მაინც გადავლახავ ხოლმე ამ სასოწარკვეთილებას და მაინც მგონია, რომ ალბათ მაინც მივალთ სადღაც, ალბათ, თუმცა იმდენი რამე ჩვენ აი დამოუკიდებლობის მოპოვების მერე თუ რაიმე ცნება იყო ამ გზაზე, ამ დამოუკიდებლობის და თავისუფლების უძნელეს და უმძიმეს გზაზე, თუ რაიმე ხაფანგი იყო ყველაფერში გავყავით და ყველა ხაფანგში და ამიტომ უცებ ვიხებდით უკან, უცებ ეს თავი იყო ეს ტრაგიზმი, რომელიცაა ჩვენ არსებობას ახლდათ, ან მერე მაინც გადავლახავდით, მერე კიდევ არ ვიცი, მივედით სადმე. მართალი გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ აი ნამდვილად არ გინდა, რომ უიმედობა დაგეუფლოს და საბოლოოდ ეს ქშველის, აი სურვილი, აი უბრალოდ სურვილი და მართლა ნებისყოფა, რომ ბედის წერას შეებრძოლო. ჩვენი ბედის წერა, ეს პატარა ქვეყნის ბედის წერა, ყურესაა ქვეყნისასა, ვართ ყურესაა ქვეყნისასა და ეს განცდა დაგვიანებულობის და პერიფერიულობის სულ გვაქვს, ნამდვილად გვაქვს, იცით? აი სადღაც ვართ მიყუჟული და აი ეს ამბობ ხანს ამეკვიატა, როგორც ვინდი ამბობს, პერსევერაცია რომ დაგემართება, ხო იცით? მართლა ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ნაბოკოვის სიტყვები, ეხლა ამომიწიფდებ და საოცარი სიტყვები: აკვანი ირწევა უფსკრულის თავზე. მე წარმოიდგინეთ, რამდენის მთქმელი სიტყვებია, აი ესე მესახება დღეს ჩვენი სამყარო, როგორც აი ეს აკვანი, რომელიც უფსკრულის თავზე ირწევა. ეს მარტო ჩვენ
ჩვენი პრობლემა არ არის, ეს მთელი სამყაროს პრობლემაა. მე ხან პოლიტიკურ ამბებზე არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ ეს ექსტრემიზმი, ფანატიზმი, ეს ულება, რომელიც დაკვირას, ეს ულტრამემარჯვენეების მომძლავრება, ეს დაშლის საფრთხე, რომელიც ევროპის გაერთიანებას და კავშირს ემუქრება, ეს ბრექსიტი, ეს თუნდაც ტრამპის არჩევა, თუნდაც ეს ყველაფერი ერთად, ისეთი ტრაგიკული მოვლენებია და ისეთ რაღაცებზე გაფიქრებს, ისეთ რამეებზე, რომ აი არ ვიცი, შევძლებთ კი, რომ ეს აკვანი უფსკრულს მოვაშოროთ. მე ისეთი განცდა მაქვს, თვითონ იმ აკვანში, სულ პატარა კუნძულში ჩვენი ქვეყანა არის, აი რაღაცა პატარა კუნძულში და აი შევძლებთ, რომ ეს აკვანი მართლა მოვაშოროთ უფსკრულს. ალბათ ყოველი ჩვენთაგან ის ძალისხმევით. მხოლოდ ამით იცით და აი ის კიდევ ერთი პირობა იმისა, რომ მართლა გავხდეთ რეალურად თავისუფალი და დამოუკიდებელი ქვეყანა, მაინც ის არის, რომ დავინახოთ პიროვნების მნიშვნელობა, ფასი და ღირსება. ყოველი პიროვნების. არაფერი არ მოდის ამასთან. არავითარია ეს იმის ისტობა, ამის ისტობა, იმის კერპთაყვანის უცემლობა, ხო საერთოდ უპირისპირდება იმას, რაც არის ადამიანი, რისთვისაც მართლა მოსული ამ ქვეყნად. და თუ ჩვენ, ყოველი ჩვენთაგანი ამას შეიგრძნობთ, აი იმ საერთო ძალისხმევით, ალბათ მაინც რაღაცას მივახცეთ, ალბათ. და ან კიდევ ამ მიღწევის ერთადერთ გზად მე მაინც მესახება კულტურა, ძალიან ფართო დაგები. კულტურა, ლიტერატურა, ხელოვნება, ეს ყველაფერი ერთად, რაც გაძლევს საშუალებას დაინახო მშვენიერება. აი თუ მშვენიერებას ხედავ, მაშინ არსებობაც გინდა. მაშინ ხვდები, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ეს ცხოვრება მართლა ღირს იმათ, რომ იცხოვრო და გაიარო ეს შენთვის განკუთვნილი რამდენიღაც საბოლოოდ წამი, მაგრამ გაიარო. და კიდევ რა იცით, რისი შეგიძლება, რომ აი ყოველი წუთი ეს მართლა გენიალური ნათქვამია. წამომშვენიერი, შეჩერდი, წამომშვენიერი ხარ. მე მგონია, რომ მართლა დევიზი უნდა იყოს ყოველი ადამიანის, იმიტომ რომ აი ყოველი წამია მართლა მშვენიერი. იცით, ეს ყოველი წამი, რომელიც იტევს დღევანდელ დღეს, იტევს შენს არსებობას, შენს დაბადებას, შენი ქვეყნის ისტორიას, მეთორმეტე საუკუნეს იტევს, გამწევლობის დაბადებას იტევს შენ ქვეყანაში. ყოველი წამი. Да там ის შვენიერია, იმიტომ რომ განუმეორებელია და უნიკალურია, რომ იყო და აღარ იქნება. აი ესაც არის შესაძლებელი, ცით ეს დრო, რომელიც თან აი სულ გაგვირდის და თან ცდილობთ მის დამორჩილებას. მაინც ძალიან კარგია ეს არსებობა ქვეყნა. მართლა კარგია, აი ადამიანის სიცოცხლეს, ყოველ სიცოცხლეს აქვს ძალიან დიდი ფასი. და მითუმეტეს თუ შეძლებ და ეს სიცოცხლე ღირსებით იცხოვრე, აი ბოლოს და ბოლოს სანანებელი რა გეკნება ამ ქვეყნა, თუ იცი, რომ აი იყო მომენტები შემთხვევაში, როდესაც აი ეს რაღაცა შეგერყა. მოდით რამდენიმე ლექს წაგიკითხავთ. ცოტა ევაზე ლაპარაკი ხან, მართლა მე შემიძლია გითხრათ, რომ მართლა ცოტა პოეზიით ცოცხლე. ის ოთხტომეული გამოვიდა, ამაში ძალიან ბევრი ადამიანის ღვაწლია ჩადებული. ჯერ დავიწყებ იმ ადამიანებით, ვინც კონკრეტულად იმუშავა წიგნზე თავგადაკლულად. ეს არის ჯერ ერთი ფატი დავითულიანი, სადღაც არის აქ ჩვენ პროექტის ხელმძღვანელი, რომელმაც მართლა აი ეს კი წარმოიდგენთ, როგორ იმუშავა იმისთვის, რომ ძალიან შეზღუდული ვიყავით დროში ბევრი რამის გამო და როგორ იმუშავა იმისათვის, აი როგორ, რა თავდადები. ეს არის ელზა
ნაბახტეველი, საოხარი რედაქტორი და საოხარი. მართლა ეგეთი გამენი არ შემხვედრია, რომ რედაქტორი გახდეს მამის თანამონაწილე წიგნების შექმნის. მართლა საოცრება. ეს არის ნიშა გიორგაძე და ნანა დოლიძე. ეს ორი ადამიანი, რომელსაც ერთმანეთი ორი სიყვარული ჰქონდა. ნათქვამისა დააფინანსეს წიგნი. თბილისის მერია, კულტურის პალატა, ასოციაცია ხელოვან ქალთა, ყველამ ჩანდო თავისი წვლილი და ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იცით, და რაკინე მართლა მიმაშია, რომ ყოველი პიროვნება მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, როგორც გინდა ირონიით უყურებდა შენ თავს, მაინც ეს ასეა, მაინც ფაქტია. Да, ეს ჩემთვის იყო უდიდესი მნიშვნელობის ფაქტი ამის გამოცემა, რატომ იცით, რომ აი მართლა რაღაცნაირად შეჯამდა, შეგროვდა, აი ცხოვრების შეჯამება. ნამდვილად არის ეს წიგნი ჩემთვის. ყველაფერი რაც იყო აქამდეც დაბეჭდილი, მაგრამ აი მეოთხე ტომი ეს არის უკვე აი გამოცვლები. არ ვიცი, ხან ვენეციაში, ხან პარიზში, ხან ტოკიოში, მოსკოვში და ასე შემდეგ, თუ მსოფლიოში. ხან ქვეყნისთვის ძალიან საჭირო როტო საკითხებზე, ხან კინოს პრობლემებზე და ასე შემდეგ, მაგრამ ის ყველაფერი, რამაც ჩემი ცხოვრება განსაზღვრა. და იმის იმედიც მაქვს, რომ აი ზოგი რომ ქილიკით და ზოგი თანაგრძნობით მეუბნებოდნენ, ღირდა საერთოდ წასვლა პოლიტიკაში და რისთვის წადე დაეტიეთ თქვენ კანში, ერთი ქვეტექსტი ეს იყო, რატომ ვერ დაეტიეთ თქვენ კანში და აკეთებ თქვენი საქმე და იქ რა გინდათ, მაინც იმედი მაქვს, რომ აი იმ ადამიანებისთვისაც იქნება პასუხი, რა გვინდოდ, აი რა გვინდოდ ასეთი ტიპის ადამიანს, როგორც ელდარია, როგორც მევა, როგორც ბევრი ჩვენთაგანი, ვინც რაღაცნაირად იძულებული ვიყავით, აი იძულებული, პირდაპირ ასე შეიძლება ითქვას, ჩართული ყავით ჩვენი ქვეყნის აი იმ წუთიერ არსებობაში. საჭირო იყო ეს და პირადად მე თუ მგონია, რომ რისთვის მივედია, რისთვის ვიყავი საერთოდ პოლიტიკაში, აი სულ მინდოდა ეს სხვისი თვალთახედვის გაგების აუცილებლობის შეტანა პოლიტიკაში. ეს სულ ეს მინდოდა, იცით? აი როცა უმრავლესობას წარმოადგენდი, მინდოდა, რომ ჩვენ გაგვეგო ის, რა უნდა უმცირესობას, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი. თუ ის ხელისუფლება, რომელსაც ეს არ ესმის, გამწირულია ყოველთვის და ყველგან. და როცა ეს ამ პოზიციაზე დგები, მაშინ ქვეყანა სხვანაირად ვითარდება. და ასე შემდეგ, ესე ჰუმანიტარული ელემენტის შეტანა პოლიტიკაში, თუ შეიძლება ასე თქვა, ეს იყო ჩვენი მიზანი. რამდენად მოახერხეთ არ მისი. უფრო სწორედ ნამდვილად ვერ მოვათარდეთ, მაგრამ ცდა კი იყო, ცდა ამისი იყო, რომ აი რაღაცა გაგება, თითქოს მეორე ადამიანის გაგება. Да вот ведь майс и сам того на поэзия на как магазат что-то я вам это сами кетхот момцонс რომ ават арахар ченит момцонс რომ თქვენით ават аравар რომ არ მიყურებთ თარული კდენით და არასოდეს ზღარს არ გადავალ რომ შემიძლია ვიყო თქვენს ახლოს ასეთი სადა და სასაცილო, რომ არ ვეცდებით ვითომ შემთხვევით საღამოს სახლში გამომაცივოთ. მე ისიც მომწონს, რომ სულ უბრალოდ ჩემს სიახლოვეს სხვას ეფერებით, რომ მაგ გულიდან ქრება უკვალოდ ჩემი ლექსები და სიმღერები, რომ ჩემი ბაგის ნაზი ბადახში სწრისით უჩების ალს არ გავიწყებთ, რომ არ ვიდგებით ერთად ტაძარში და მის დუმილში ჯვარს არ დავიწერთ. მადლობას გიხდით იმ გრძნობის გამო, რომლის სიკეთე თვითონ არ იცის. მადლობას გიხდით მთვარიან ღამით, გულის ფამცქალით, რომ არ დამიცდით, რომ არ შემხვდებით რიდით და კდენით, რომ არ დამიდგამთ ტრფიალის კარავს, რომ ვაგლახ ავად არახართ ჩემით, რომ ვაგლახ თქვენით
არა. Пастернаки се ძალიან მიყვარს ეს ლექსი. დემონის გახსენება. ჩამოდიოდა ღამღამობით წყდიადის ამარ ლურჯი მყინვარის სამყაროდან უხმობდა თამარს. შემოდიოდა ფალავანთან აბიჯით ფრთხილით ქართული ტაძრის გალავანთან ქრებოდა ჩრდილი ლოდს და ხავსებულს აჩნდა მწუხრად წარსულის კვალი დავიწყებოდა ბებერ ზურნას თავის თავადის ქალი და ის კი შობიდან ქროდნენ უდარდელი თათა სიონი და ბერ თეთრდებოდა ყუნაღველით კავკასიონი და ის კი იდგა გარინდებით წინავდა შავად იძინე კარგო დაუბრუნდები სამლე კავცვავად. ზოგადად იკითხოთ, ნუ მაგალითად უგიტოდანე. მე თავს ვუწოდებს ხეულის მგოსანს და კიდევ მე ვარ სულის მგოსანი. ჩემშია ზეცის ნეტარება ურაცხელი და ჯოჯოხეთის ტანჯვაც ჩემშია. მე ნეტარებას ვისის ფორცებ და ვაზვიადებ, ხოლო წამებას ვამეტყველებ ახალი ენით. მე ვარ მგოსანი მამაკაცის და დედაკაცის და ვამბობ ქალი დიადია ვაჟკაცის დარად. მე ვამბობ იყო ვაჟკაცთა დედა, ეს ხვედრია უდიადესი. ო, მე იგი ვარ, ვინც სეირნობს სათუდ ღამესთან გადახვეული. მე ვუხმობ ცას და დედამიწას და ღამის მიერ ვარ დაპყრობილი. ჩამიკარ გულში ბნელო ღამევ, გულ გაღეღილო. ღამევ სამხრეთის ქარიანო, ღამევ ცინციმა ვარსკვლავიანო, ღამევ მთლემარე დადუმებულო, შმაგო შიშველო ზაფხულის ღამევ. შენს გამიღიმი ახორცო მიწავ, მიწავო გრილად მსუქველო და მშვიდი ხეებით დამძიმებულო, მიწავო მაგ მზის ჩასვენების ჟამს. შენ გულის თმა გავიგე და შენი ვარ ზღვაო, შენ სკენ მიგრე და გრეხილი ფითები შენი, ვიცი შენ არ ქსურს დაბრუნება ვიდრე ჩემს ხეულს არ შეეხები. წავიდეთ ერთად, მე მოვდივარ შორს წამიყვანე, მომაშორი ამ მიწის ლანდებს. რბილად დამიგე ლოგინი და შენი ჩუმი ხმით დამარწიე, მასხურე ზვირთი სიყვარულისა და მე შევიძლებ რომ მოგიზღა სამაგიერო. ქალიშკლის მერე უსასრულოდ მღელვარე ზღვაო, შენ ანავარდებ, აზუზუნებ ყველა ქარიშხალს, შენ თვითნება და სათუთო ზღვაო და მე შენთან ვარ, შენებრ ერთი და ყველაფერი. ლანას ლექსებიდან წაიკითხე. ჩემსაც რა წაიკითხავთ? ისე პირველი, როცა ვიყავი 14 თუ 13 ზუსტად არ მომწონს. მაშინ დაწერე ძალიან თავხედური ლექსი. შენ კი არ მინდიხარ თვითონ, მე სიყვარული მინდა. ყოველ დღე ზაფხული თვითონ მიქრება, ყოველ დღე იმედი თითო მიქრება ზაფხულის ბინდად. ხან ფიქრობ მიყვარხარ ვითომ, გულიან აზი და წმინდა. ო, შენ არ მინდიხარ თვითონ,
მე სიყვარული მინდა, მაგრამ ამ სანატრა სურვილს ჩავაქროპ შფოთიან გულში, ჯობიან უმეტრ ფის ნურვინ, გული მაქვს ავი და ქუში, ვინც წინათ მხიბლავდა ურვით, უაზროდ შემძულდა გულში, ეხლა კი სანატრა სურვილს ჩავაქროპ შფოთიან გულში, აღარც შენ მინდიხარ მითო, არცა სიყვარული მინდა, ყოველ დღე იმედი თითო, ქრებოდეს ზაფხულის მინდად, ნუ ფიქრობ მიყვარხარ მითომ, ნუ ფიქრობ გულია წმინდა, აღარც შენ მინდიხარ თითო, არცა სიყვარული მინდა. Зва, зва, ეს მარადისობის სიმბოლო მართლა და აი მაშინ დავწერე ბიძალა ჩუმი, ჩუმი ბიძალა ნაძვრების ჩერო, ალბათ შავი ზღვა შენი ძიძა, ბიძალა ჩერო, მძინარე მთადა მძინარე ველი, თის გაღმა მთვარე, ზღვა ისე გველის, ზღვა ისე გველის, ზღვა ისე გველის, გამოდი გარეთ, შეხედე ტყეა ღამეზე შავი, ბნელი და ქუში. მე მცირად ვიფასო, მომხვიე, მომხვიე ხელები ჩქარა, შეხედე ტყეა ღამეზე შავი, ბნელი და ქუში. მე ზღვა დგება და ჩუმით რთოვლით, შენ მე და ლიძავას ვიხუტებს თულში. სადიკითხათ, აი თბილისის ომის მერე ვიყავი მიწვეული ვენეციაში და მერე ფლორენციაში საქართველოზე რაც მოხსენება უნდა გამეკეთებინა ევროპის კულტურის ასოციაციის სხდომაზე და აი იმ დროს აი ეს ვიდეკი ფლორენციაში ამ საოცარ მოედანზე, სან-მარკოს მოედანზე და უყურებდი ამ ფლორენციის სიმბოლოს მოოქროვილ ლომს, რომელიც დაგრცხეროდა სან-მარკოს კოშკიდან და ვენეციის ორი მოოქროვილი ფრთიანი ლომი, შორი და ცივი, როგორც თივისმა, თავისი მფარველი თვითონ აირჩიოს, ფრთამოტეხილმა ჩემმა თბილისმა, დილის ვენეციის მადლი შეეწიოს, დარბეულ ქალაქს, შორმა წმინდანებმა უცხო ქვეყნებისა, შეგბატონ ღონე და ძალა, რომ დაიბრუნოს უიღბლო იღბალმა, რაც ჩვენგან მიერგო სან-მარკოს კოშკიდან დამცქერის ღიმილით, მოოქროვილი ლომის ნაცვლად ჩემი მშობლიური წმინდა გიორგი. ასე ბაქოვი
უსასრულოდ შეიძლება, მაგრამ მართლა არ მინდა დაგაყალიბოთ, ძალიან დიდი მადლობა ყოველ ხენთან გას. ყველა უაღრესად ძვირფასი ხარ ჩემთვის, აი ყველა ვინც აქ ხარ მართლა. და მართლა დაგეგმილებაა და მართლა დაგეგმილებაა და ჩვენთან ერთად მიხოვდეთ. დიდი დიდი მადლობა.